Mogesal vebit chemo megobrebo, aros artist umbrebo, aros artist gamom cerebo. Isas arga mugicere, aros arga gamo icere, trom arga mugset aia eseti prognoze, bezeti informatie bi. Kenam informatie bit, ikne bit, sheirake buli, anu gapt khile buli. Dhes mindat, kventuis gavshalo, Lenormani. Aset temaze. Ra informatsia aqvs tkventvis taros, risi tkma unda tkventvis karts. Risi tkma unda tkventvis karts. Aba vnakhot. Ra informatsia aqvs tkventvis taros. Aro gaishleba or variantat. Darchit videos bolomde. Miguret, mizminet, sheliba tkven iqot is adamiani, vizedats rezonirdeba es informatsia. Ra informatsia aqvs tkventvis taros karts. Risi tkma unda mas tkventvis. Aba vnakhot. Aba vnakhot. Pirveli. Pirveli shegitva. Rogor khedavt tkven ekhla. Meore shegitva ikneba tkventvis qvelaze mgrznobiare tema dges. Mesame shegitva, survili romelits mosvenebas gigargavt. Meotxe, rogor khedavt tkveni dadebiti da negativuri mkhareebit taro. Rogor khedavt taro tkveni dadebiti da negativuri mkhareebit. Aba vnakhot. Pirveli shegitva, rogor khedavt tkven ekhla da dziritadi sasaubro tema ki aris ra informatsia aqvs tkventvis taros. Risi tkma unda tkventvis karts. Karkit. Rogor khedavt tkven ekhla. Ertperovani ცხოვრებიდან გამოდიხართ ჩემო კარგო. Ertperovani ცხოვრებიდან მაგრამ ჯერ იცით რა არის თქვენი ფანტაზიები ჩანს, თქვენი ილუზია ჩანს, რომ აი ესე იქნება, ესე იქნება, გეგმავთ წინასწარ რა როგორ იქნება. Ნახოთ შემდეგ შვიდიანის ხმლები ჩანს აქ. Ჯერჯერობით ისეთი არაფერი, ნახოთ ეხლა. Ехла ситуация არის ასეთი თქვენი რომ ჯერჯერობით ცვლილებები არ ჩანს აი ამ სამი არგანიდან ეხლა თქვენ ესე ხედავთ აი ამ სიტუაციაში მოდით ნახოთ ეხლა თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს რა არის აბა ნახოთ თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს სენსიტიური თემა პიროვნების პიროვნებასთან ურთიერთობა Amovida monetebis paji. Ეს არის ცოტა ისეთი შეუმდგარი, არასერიოზული ადამიანი, რომელიც სამწუხაროდ თქვენ შეგიყვარდათ. Ათიანი ციფრი. Ციფრი ათიანი ნიშნავს ერთი ციკლის დამთავრებას და მეორის დაწყებას. Რაღაცა მთავრდება ამ პიროვნებასთან. Შეიძლება უკვე დასრულდა, შეიძლება უკვე დამთავრდა და ეს თქვენ უკვე იცით. Ან რაღაც უახლოეს დღეებში დამთავრდება. Მოდით ვნახოთ ამის მერე რა იწყება. Amis mere ra iqveba. Es aris rvianis tasebi. Ai ak chans rom es urtiertoba gadadis uqve tsarsulshi. Gesmit, ai ragatsa es. Es urtiertoba. Ese ki chven saubrobt dghevandel dgheze, rogorc khedavt tken taro, pirvel variants da tkveni chanafikri am pirovnebasan dagavshirebit da es urtiertoba. Ragaț arsulisken midis uko, titkos mtavrdeba da tkven ragaçnaet ebghauchebit rom ragaçnaet sheagavot es urtiertoba gesmit. Modit vnakhot mi akve davsvav shegitvas. Randomnat shezleb tkven am urtiertobis shegavebas da randomnat tkvenia es urtiertoba. Aba vnakhot. Randomnat tkvenia es urtiertoba. Ak amovida khmlebis dedopali kalbatoni
რომელიც ძალიან ცუდად ერევა აი ამ ურთიერთობაში. Შეიძლება ეს იყოს მეუღლე ამ კაცის, ან შეიძლება იყოს დედა, მოკლედ ვიღაცა ქალბატონი, ან შეიძლება მოიაზრებოდეს სიტუაცია, თვითონ რა სიტუაციაც შეიქმნა თქვენ შორის, თქვენსა და ამ ჩვენ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას შორის. Აი ეს რაღაცა არასასურველი სიტუაცია შეიქმნა. Minda gătirat ro samqaro utvaltvalebs ai am urtiertobas da icit ra ari samqaro tulis rom es urtiertoba es ari ertgvari gamotsda tkventvis es saciro iqo tkven tskhorobashi rats moxta es ari tkiviliani gamotsda sheileba tsremlits ki dagvarot ai am pirovnebis gamo imdenat dagtsqdeba tguli magram modit ekhla ამ პიროვნებაზე ხომ არ მთავრდება ყველაფერი, ხო? გრძელდება ცხოვრება. Და ვნახოთ შემდეგ სურვილი, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. აბა ვნახოთ. აი ფაქტიურად ეს არის თქვენი სურვილი და თქვენ ეჭიდებით აი ამას, ამ ურთიერთობას, რომ შეგინარჩუნდეთ. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ შეანარჩუნებთ ამ ურთიერთობას? Აქ ჩანს რვიანის ხმლები. Ხო, აი თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ. არ იცით როგორ მოიქცეთ და როგორ შეაკავოთ ეს ადამიანი თქვენთან, ხო? Და მოდის ეხლა ცხრიანის კვერთხები. Რაღაცა დიდი ძალისხმევა გჭირდებათ თქვენ იმისათვის, რომ დააკავოთ ეს პიროვნება რაღაცნაირად. Არ ვიცი მე როგორ შეძლებთ თქვენ ამას, ეშმაკობით, ქალურობით. Ისე სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მამაკაცის სუსტი მხარე გინდათ გითხრათ, რა არის ქალის ცრემლები. Ქალის ცრემლებია. იტირეთ. იტირეთ მის თვალწინ და ასეთნაირად უთხარით, რომ ძალიან გიყვართ და რომ არ გინდათ, რომ ის წავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. Ეს ძალიან იმოქმედებს მასზე, მინდა გითხრათ. აი ძალიან. ეს არის ბუნებრივი იარაღი ქალის, როცა ქალს უყვარს მამაკაცი, ის ასეთნაირად, ну, იცით რა არის, თუ მამაკაც არ უყვარს ქალი, ну, ის მაინც წავა, მინდა გითხრათ, ცრემლები ვერ დააკავებს, მაგრამ ეს ცრემლები რაღაცნაირად, აი ძალიან ულბობს გულს, იცით, ულბობს. Რაღაცა პერიოდი შეიძლება დარჩეს, ნახოთ აბა პერსპექტივა ამ პიროვნების დარჩენის თქვენთან. Თქვენ წარმოიდგინეთ, არის პერსპექტივა, რომ დარჩეს. Აი ნახეთ, ჩანხართ ერთად. Არის პერსპექტივა, რომ დარჩეს, სასწაული არ იქნება. Და როგორ ხედავთ თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეებით დაروابა, თქვენი დადებითი მხარეები. Აქ ჩანს მონეტების დედოფალი, თქვენი დადებითი მხარე. Ძალიან ისეთი აქტიური, ენერგიული ქალბატონი ხართ, ბიზნეს ვუმენი შეიძლება იყოთ, რაღაცნაირად აი გამოგდით ეს კარიერული საქმიანობა, ფინანსური საქმიანობა და კიდევ აბა სულიერი მიმართულებით, აბა ნახოთ როგორ გახასიათებთ ტარო. აქ ჩანს რვიანის მონეტები და აგრეთვე ბედნიერების გასაღები. რვიანის მონეტები. Რვიანი ეს არის ცისა და მიწის ენერგიების, რო ვიტყვენ, აი შეერთება, აი ეს ციფრი. Და იცით რა არის თქვენშია ეს მოყრილი, ეს ორსახოვანი რაღაც შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ძალიან მორწმუნე და ამავე დროს ძალიან მიწიერიც. აი როგორ გითხრათ, შეგიძლიათ იყოთ რელიგიურიც და აგრეთვე ძალიან ისეთი ვნებიანიც. Ну, რაღაც აი ესეთი შერწყმა თქო, როგორც აი მედალს აქვს ორი მხარე. თქვენს ხელთან არის სხვადასხვა რაღაც ისეთი გასაღები, რაღაც გამოსავალი, რომელიც შეგიძლიათ აი ძალიან კარგად გამოიყენოთ აი ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობის ბედნიერად წარმართვაში. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო. აი სადღაც თუნდაც მთელი წლის განმავლობაში როგორ ხედავთ? ვნახოთ, შევხედოთ, როგორ ხედავთ. აი თქვენგან მიდის რაღაცა ცუდი. Შეიძლება გასუფთავდეს ეს ურთიერთობა რაღაცა ცუდისგან, იცით, რაღაცა ნეგატივისგან და ვნახოთ რა დარჩება აბა. რა დარჩება ამ ურთიერთობისგან? ამ ურთიერთობისგან დარჩება, ნახეთ რა, 10-იანი მონეტები. დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივა ჩანს, რომ აქ იყოს დაოჯახების ამბავი.
Abav nahot, nahot, raca, ramova, gide, ramodis, gide, ai, nahet, tuara, ai, dau, jahebis, perspectiva. Ese იგი თავიდან ძალიან ისე საორჯოფო სიტუაცია იყო ამ ურთიერთობაში, თითქოს მიდიოდა ეს მამაკაცი, მაგრამ თქვენი ძალიან დიპლომატიური და ძალიან ესეთი ქალური ჭკვიანური პოლიტიკის გატარების შემდეგ ეს მამაკაცი ბრუნდება თქვენთან და არ არის გამორეცხული, აი დიდი ალბათობა ჩანს, დიდი პერსპექტივა ჩანს, დიდი პერსპექტივა ჩანს, რომ თქვენ დაოჯახდეთ. Ასე რომ პირველი ვარიანტი ai aze გამოიყურება, ასე გამოიყურება ჩემო კარგებო. Პირველი ვარიანტის ინფორმაცია მე მომეწონა, მაგალითად ძალიან პერსპექტიული ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის და ვისაც ენიშნა ეს ყველაფერი, ну, ай, რა ვიცი, კარგი განვითარება აქვს პირველი ვარიანტისთვის. Ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში თუ თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული პარტნიორთან ურთიერთობის განვითარება, მშვენიერი, ძალიან კარგი, ბედნიერი განვითარება აქვს ამ ამბავს. Მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. Მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ, რისი თქმა უნდა თქვენთვის ტაროს. Ვუსვავთ 4 შეკითხვას. Პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Მეორე, თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. Მესამე, სურვილი, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. A, ერთი წამით. Ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით, გავერთე, გავერთე. Ერთი წამით, პირველი შეკითხვა, პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Აი ესე. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Სამი კარტი ამოვიღე. Უცბად გავერთე და მივაყოლე შეკითხვები. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Როგორ ხედავთ? Აი ჩემო კარგო, როგორ ხედავთ თქვენ? Თქვენი დარდი ჩანს აქ. Ეს არის ქალბატონისთვის. Თქვენი დარდი ჩანს რაღაცა ინფორმაცია მოვიდა თქვენს ყურამდე მამაკაცის თაობაზე. Ai acat chans rvianis khmlebi rvianis khmlebi khmlebis rviani es ari kalbatonisi tkventvis situatsia sadats aritit rogor moiktset gesmit ragaza chikhshi khart titkos da minda gitkhrat rom ratom sheaktsiet tazar surgi ratom ratom argindat quri daugdot tkvens kvetsnobiers ras karnakhobt samqaro daugdet quri თქვენს ქვეცნობიერს, შეკითხვები დაუსვით თქვენს თავს, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი, როგორ გრძნობთ თქვენ თავს მასთან და როგორ იქნებით მასთან ერთად. Თუ ამ ყველაფერზე პასუხი იქნება დადებითი, მაშინ ეს პიროვნება არის თქვენი. Კარგით, შემდეგ განაგრძოთ. Მეორე, თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. Თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. Თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა ჩემო კარგო არის დღეს მამაკაცი. Მამაკაცი ისე როგორც პირველი ვარიანტი, ეს მეორე ვარიანტიც არის ყველაზე სენსიტიური თემა არის, აი თქვენი პირადი საკითხები. მამაკაცის თემა, რომელიც ამ ეტაპზე არის ზურგშექცევით თქვენს მიმართ. Შეაქცია ამ პიროვნებამ ზურგი ამ დიდ სიყვარულს. Მისი მხრიდან თითქოს დასრულებული ჩანს ეს გრძნობები. Გესმით? აქ არის ცხრიანის მონეტები, სადაც თქვენ ჩანხართ მარტო. მისგან განცალკევებით და ის კიდე ზურგშექცევით. Აგრეთვე აქ ჩანს ესე იგი რვიანის მონეტები. Არა, არ აქ ცხრიანის მონეტები, აქ რვიანის მონეტები. Რვიანის მონეტები. Ჩემო კარგო, თქვენ გულხელდაკრეფილი არ უნდა იყოთ ამ ურთიერთობაში. Თქვენ უნდა იბრძოლოთ, თუ თქვენ გინდათ ამ პიროვნების შემოტრიალება თქვენკენ. Მოდით ვნახოთ, რამდენად გაქვთ შანსი. Შევეკითხოთ. Რამდენად გაქვთ შანსი თქვენ ამ პიროვნების შემოტრიალების? Ეს არის კვერთხების მეფე. Ამ ეტაპზე ეს პიროვნება ძალიან ცივად დგას. Მოდით ცოტა ხანს დააცადეთ, დაწყნარდეს. Damșvit des, da, nu randeni metreși,
Daumezicet, manamde ara, manamde hmargaset, ramdenime dghe gava da daureket. An daumezicet, ai ramdenime dgheshi, dghis gzaze, dghis sinatleze, tkveni dakontakteba chans am pirovnebastan da zalien kargi pasokhi. Tkveni tavis gmaqopili iknebit. Ramdenime dgheshi daureket. Ogot ekhla ara, ekhla ar sheazukhot. Meotxe როგორ ხედავთ თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეები? Მოდით ნახოთ ახლა თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეები როგორ ხედავს? თქვენი დადებითი მხარეები. Აქ ჩანს რვიანის თასები. რვიანის თასები ამ შემთხვევაში ასეთია. Ძალიან ხისტი ხართ. Ძალიან შეიძლება თქვენ იყოთ მიზეზი რომ ეს პიროვნება რაღაცნაირად აი ესე ზურგით დადგა აი ამ ეტაპზე. Მე მგონი თქვენი მიზეზია. Აი ეს არ არის კარგი თვისება. Მინდა გითხრათ ტარომ ესე დაინახა. Აბა ნახოთ თქვენი კიდევ რა ენერგეტიკა. Energia, energiebi, თქვენი ემოციური ხასიათი ჩანს შემოკარგო 6-იანი 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები მოიაზრება. 7-იანის კვერთხები მოიაზრება რაღაცა კონფლიქტურ სიტუაციასთან, ცოტა არასასურველ სიტუაციასთან. Რომ აი იცით რა არის ეს სიტუაცია იწვევს ისევ საკუთარი თქვენი ნერვების გამოფიტვას. თქვენივე საქციელით, გესმით, თქვენივე საქციელით აი აქ ჩანს ეს მოხდა, აი ეს კონფლიქტი თუ აი ამ ადამიანის გასვლა თქვენი ცხოვრებიდან თქვენი საქციელით. Თქვენი რაღაცა ხისტი საქციელით. Ეს ადამიანი თქვენგან არის ერთი სიტყვით გაქცეული გავარდნილი კონფლიქტის ზონიდან გაქცეული და თავგარიდებული კონფლიქტის ზონიდან მამაკაცები ვერ იტანენ სხვადასხვაგვარ კონფლიქტურ სიტუაციებს ვერ იტანენ ვერც ეჭვიანობის სცენებს ვერ იტანენ და ვერც კონფლიქტურ სიტუაციებს ვერ იტანენ მამაკაც უყვარს მოფერება დაიმახსოვრეთ რატომ იდიან ხომ ეჭვიანი ცოლებისგან რატომ მიდიან? Იმიტომ რომ ეს ცოლები სულ რაღაცა სპექტაკლებს და სცენებს უდგავენ ხოლმე და ეჩხუბებიან და რას არ ეძახიან და ლანძღავენ და ეს ადამიანი მიდის ოხტად ლამაზად საყვარელ ქალთან რომელიც ეფერება. Და ამიტომ ცოლებო, მეუღლეებო, იყავით ისეთი, როგორიც არის, როგორიც უნდა იყოს საყვარელი ქალი. შეინარჩუნეთ აი ეს სტატუსი შეინარჩუნეთ. Ნუ გაუფასიურდებით მამაკაცის თვალში. Იყავით ცოლი საყვარლის სტატუსით, რომ ყოველთვის საინტერესო იყოთ მამაკაცისთვის და ის თქვენგან არასოდეს არ წავა. Იყავით მოწესრიგებული. Ну раз იზავთ, ცოტა ძნელია, ახლა ბავშვებსაც მოუაროთ, შვილებს აღზარდოთ, მეუღლესაც მიხედოთ და თან კიდე თავსაც მიხედოთ, მაგრამ раз იზავთ, როცა ну ასეთი მამაკაცები ყავს და საერთოდ მამაკაცი მოითხოვს აი ასე უნდა ვიყოთ მასე. Წინააღმდეგ შემთხვევაში დიდი ალბათობაა რომ წავიდეს ის სხვა ქალბატონთან. Და ვერც გავამტყუნებთ. Ვერ გავამტყუნებთ, მე მაგალითად მესმის მათი. Რა სიყვარულზეა ლაპარაკი, როცა ყოველდღე ხედავს მოუწესრიგებელ და უშოთ აჯაჯულ მეუღლეს, თმაგაწეწილს. Და ამ დროს მეორეს მხრივ წავა და საყვარელს ხედავს თოჯინასავით მოწესრიგებულს. ხო? დიდი განსხვავებაა რა. Კიდევ გეუბნებით, ძალიან ძნელია კი ბატონო, რომ თავსაც მიხედო, ოჯახსაც მიხედო, მაგრამ რას ვისათ? Ხო, მოკლედ აი ასე, ასეთი სიტუაცია, ესე იგი, აქრე ჩვენ რა დავინახეთ? Აქ ჩანს ზურგშექცეული კაცი. Მეორე ვარიანტისთვის, მოდით პერსპექტივა თუ არის ამ კაცის დაბრუნების. Ამ კაცის დაბრუნების პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, არის ამ კაცის პერსპექტივა, დაბრუნების პერსპექტივა. აქ ამოვიდა 5-იანის თასები. Არა. 10-იანის თასები. 10-იანის თასები გენაცვალი, ეს არის ფაქტიურად ოჯახის, ეს თუ ოჯახზეა საუბარი, დაუშვათ და ოჯახის კაცი თუა, ხო, ოჯახის მეუღლე თუა, ზურგშექცევით, მაშინ ოჯახის აღდგენა ჩანს. Და თუ ოჯახი არ არის, მაშინ დაოჯახება ჩანს.
am pirovnebis dabruneba da daojaxeba chans tkveni. Meore varit. Ai, akat amovida es. Saotsari. Akat amovida es daojaxeba da tkven ertat. Ai perspektivashi amodixart tkven orni ertat. Miuhedavt ragatsa ai eseti zalyan arasasiamono ragatsa. Movlenebis, rats mohta tkven shoris, rats ekhla khdeba. Da ra situatsiats ekhla khdeba. Da tkve ro goniat ro is agar dabrundeba. Ძალიან გონირულად უნდა იმოქმედოთ და ისევ თქვენ თვითონ იაქტიურად გადადგით ნაბიჯი ქალურად დიპლომატიურად პოლიტიკა აი ერთ ქალური პოლიტიკა გაატარეთ ძალიან ჭკვიანური გონივრული და დაიბრუნებთ ეს არის თქვენი პასუხი შეგიძლიათ დასკრინოთ შეინახოთ რომ აი ესეც საგეხმაროთ ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის ესე იგი ტარო გაიშალა თქვენთვის გაიშალა ლენორმანი ორ ვარიანტად. Ასე თემაზე. Რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს? Რისი თქმა უნდა თქვენთვის კარტს? Ხო, ორივე ვარიანტში გამოჩნდა პირადი ურთიერთობა. Ძირითადად იცით, ძირითადად ადამიანებს აინტერესებს პირადი ურთიერთობის საკითხები. Და აქაც გამოჩნდა პირადი ურთიერთობის საკითხები. Თქვენთვის ორივე ვარიანტში, ხო, ორივე ვარიანტში თქვენი პირველი საფიქრალი ძალიან სენსიტიური თემა ეს არის პირადი ურთიერთობა. Ორივე ვარიანტში ჩანს დაოჯახება. Ორივე ვარიანტში გამოჩნდა დაოჯახება. Რომ მე მაგათად გამოყოფილი ვარ, კარგი პასუხები იყო. Მოიწონეთ ჩემო კარგებო ვიდეო და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ მოიწონეთ ეს დალაიქება აუცილებელია ჩემთვის თქვენთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383 დამირეკეთ დამიმესიჯეთ WhatsApp-ში Viber-ში Messenger-ში Skype-ში რაშიც გნებავთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის ჩამოთვლილი ეს აპლიკაციები. Მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ. Მინდა ასეთნაირად აგემშვიდობოთ დროებით. Მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა გქონოდეთ. Შემო კარგებო, მადლობთ რომ მიყურებთ და რომ მისმენთ. Მადლობთ. Დროებით.